headshot'ı taraklayamıyorum. Rakibi yok. Simbala biliyorsun. Sterling-i, backshot-i, tsxagakliani, kartechi, topi gvaqs, imbalaplios-i, chukuri shemetroeba nakhe var choki, manzili 35 metri, shedeks vnakhot. Amit erts mets chavertvebi ukindan kadrs ukindan ro, an nakhe var choki rato, imito ro me chem shedeges chem testebshi შევიწროებიდან უფრო უკეთეს იმას ვიღებ, შედეგს ვიღებ. ვიდრე ნახევა, ანუ გაუმჯობესებული ცილინდრიდან და ცილინდრიდან. აი ნახევარ ჩოკი ტყვია კარტეჩი მე მიმაჩნია, აი ყველაზე ოპტიმალურ შედეგის მიმღებ ჩოკად რა. ხო, მიუხედავად იმისა, რომ თოპს დიდ იმაზე არ გავყავს დაწვირთვაზე და შედეგი უკეთესია, ვიდრე 4 ჯრილიანს და ცილინდრს. კი ბატონო. ჩემი ტესტები ესეა და ნახოთ დღეს რა სიზავს ეს ყველაფერი. ხო, გასაგებია. მიუხედავად იმისა, რომ სლაგ ტყვევი მაინც ჯობია რომ ცილინდრიდან ნახევარ ან ნაკლებ შევიწროებული ცილინდრული შევიწროებიდან ვისრულოთ ხოლმე. კი, მაგრამ მოდი ესეთი ძმური პოლემიკა გავმართოთ მაკუთხით. ანუ თანამედროვე სლაგებს იმნაირი გარეგეომეტრია აქვს უკვე, რომ ანუ ის მასიურ შეჭდებაში ლულასთან არ შეძ, ანუ წამოშვერილი ქიმები აქვს და კორექტირება ძალიან მარტივად ხდება. Ну ნახოთ. Მოდი ასე ვქნათ მაშინ, ისეც ვცადოთ, ისეც ვცადოთ. აი შესაბამისად, რას იძლევა ეს? ანუ რატოა საჭირო თქვა სამჭრილიანიდან სროლა? როცა გვიწევს ტყვით მანძილზე მუშაობა, თქვა 80 მეტრად და გაგვიბედია და 100 მეტრაზე ვისვრით, ხო? ტყვია არ ბრუნდება, უფრო ინარჩუნებს სროლ ტრაექტორიას და უფრო მცირე შევიწროების შემთხვევაში უკვე 50 მეტრიდან ემჩნევა, რომ გადაბრუნების კვალი ემჩნევა ხოლმე რა. ტრაექტორიის შენარჩუნების მიზნით სამჭრილიანი მე მირჩევნია, თუმცა ეხლა ყოველას თავის სუბიექტი. კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო, მისაღებია შენი არგუმენტები და ეხლა ვცადოთ შედეგები როგორი იქნება. ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. რა ცალია? 5 6 7 8 და ეს 8. ჯამში 9 არის უ დაფაზე მოხვედრი. მოდი პირდაპირ შევაფასოთ ეს 80% მეტანელია. ხო რა, 35 მეტრაზე 12 მარცვლიან მაკარდეჩმა წრეში მიიტანა 8 ცალი. 12 მარა 9. 12 მარცვლიანი არ არის? ცხრიანი. ა, ცხრიანია, მაშინ ბოდიში რატომღაც შემეშალა მე. ანუ 8 ცალი არის მიტანილი წრეში და მეცხრე წრესთან აი როგორ ახლო ზის. კარტეჩისთვის, რაზეც შეიძლება რომ ცხრიანი კარტეჩი გამოვიღენოთ, ამ მანძილზე დამანგრეველია ყოველ შემთხვევაში. შენ დაგეთანხ მე გიორგი, ნახევარჩოკიდან ალბათ უკეთესი შედეგი მიგააკეთა უფრო კარგად. თუ გინდა ცილინდრით ვცადოთ იგივე დაფაზე რო არ საინტერესო იქნება. კი ბატონო, ვცადოთ და შევხედოთ რომ ეს განსხვავება გინდა საზოგადოებას ვანახოთ და გინდა ჩვენთვის ვიცოდეთ რა. მეტი ქაღალდი იდეაში ირაკლი არ დაგჭირდება, იმიტომ რომ ეხა შემოხაზულები გვაქვს, ქევიცი თუ პირველი ნასროლი და მეორე ნასროლიც გამოვლინდება რა. სხვა ფორმით აღნიშნავ. ესე იგი, ეხლა ვაპირებთ ჩოკის შეცვლას, ხო? კი. ანუ უფრო ღია ჩოკი, დგანიერი ჩოკი თვისვით და 100-ზე მეტი რა მომხდეს? თავი თუ ჩავაყენე. ნახე ჩოკი, ამოვიღეთ და ჩავსვით ცილინდრი და გვაინტერესებს ცილინდრული. ერთი ის აჩვენე რომ ისა ინვექტორ პლუსის სტანდარტი რო აქვს, ხელში რო გიჭირავს. ან იმპალა პლუს აქვს, ბრაუნინგის ინვექტორ პლუსის სტანდარტის ჩოკი. ანუ სალატონის კალცები არ აქვს, მაგრამ ნუ ის უკვე ინვექტორ პლუს DS თუ DCE ესე აღინიშნება უკვე ის რო აქვს. და ეს უკვე ბოლოდონის ის არის ესე რო თქვა. ჩოკი, ბოლო მიღწევა. მაგაზი ახალი აღარ აქვს უკვე ბრაუნინგს. ხო, ამდენზე ხილი რა იქნება. ის სტარლინგი, აი ნახეთ რო 9 კლიანია. ბაქშოტი. ოღონდ ამ შემთხვევაში ისე იმპალა პლუსია, ოღონდ ამ შემთხვევაში არის ცილინდრული ლული შევიწროებით. რო გავაკეთოთ დასკვნა იმის შესახებ, შევიწროება რა გავლენას ახდენს კარტეჩს მიტანის კუთხით. კიდე გადი, კიდე გადი, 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 ან ახეთ სამუდი.
ქედეგი გვაქვს ესეთი, მოკლედ ისე იმპალატივის როლით, ოღონ ცილინდრით და წეღან თუ რვა მარცვალი მიიტანა წრეში სამჭრილიანი ჩოგით, ამ შემთხვევაში მიიტანა 4 მარცვალი. ცილინდრით. რაც ნიშნავს, რომ გაანახევრა მიიტანა. ანუ ჯობია რომ ნახევარ ჩოგიდან ეს 4 მარცვალი ხო აქ მიიტანა და 3 გარეთ მიიტანა, ჯამში არის 7 და 2 მარცვალი მთლიანად დაკარგა მეტრამეტრაზე ქავალდიდან. როცა სამჭრილიანმა ჩოკმა წეღან 8 მარცვალი მოათავსა წრეში და მეცხრე დასვა გვერდით ახლოს წრესთან. ანუ არც ერთი მარცვალი ამ დაფიდან არ დაგვიკარგია. ფაქტია, რომ შევიწროება უკეთ ისრის ჩოკ იმას კარტეჩს. შესაბამისად, ნახავთ ახლა ტყვიაზე ამ ყველაფერს. ვისვრით სტერლინგის სლაგს, აი ესეთი თავით, რომელიც მე ვფიქრობ, რომ კაი დამაზიანებელი ეფექტი უნდა მოხდეს ახლა იმ ჩვენ დაფას რა. ესე იგი, მეგობრებო, რომ გავიგოთ როგორი დაჯგუფება მივიღეთ, გვინდა რომ კიდევ ერთხელ მოვსინჯოთ სროლა. სავარაუდოდ სულ 3ჯერ გავისვრით, მეტი არა. ვისვრით, როგორც წეღან გავისროლეთ, ისევ ამ იარაღიდან, არფსის კარაკარათი რა. კლასიკური ტოფი, კლასიკური ვაზნა, კლასიკური სიტუაცია. ხო, კი, ჩართე ირაკლი. და მესამე ვაზნა იმისათვის, რომ გავიგოთ როგორი ჯგუფი შეიკრება. მე მზად ვარ. რა ხდება? არ მოხდა დაფას? როგორ არ მოხდა? ტყვია-ტყვიაში ჩაჯდა. ტყვია-ტყვიაში ჩავაჯინე? ხო. სასწაული. იმ კაცს ერთოდი თორე დაფაკა. იქ რა გული გაგვიხეთქეთო? 8 სანტიმეტრი. შეიძლება ითქვას, მეგობრებო, რომ იდეალური შედეგი მივიღეთ რა. იდეალური. ძალიან მაგარი თოფია, ძალიან მაგარი ვაზნა არის. რა ვიცი. რა შეიძლება რომ დავამატოთ მეგობრებო? გამიზნების ტექნიკის შეცვლით შეიძლება ავწიოთ ეს 3 მიზნეზე და მოხდება ფიქრი. ხო, ნუ ეგ არის რომ უბრალოდ ჩემს იარაღზე მე როგორც ვარ მიჩვეული სროლას, ისე ვისვრი და ნუ შესაბამისად შედეგი მაქვს ესეთი. მაგრამ ფაქტი ერთი არის რა, როდესაც იარაღს სწავლობს ადამიანი, შედეგებიც შესაბამისად კარგი გვაქვს რა. კი ბატონო, და შეიძლება ითქვას ის რომ ეს არის, ხედავთ რომ ფაქტიურად ყვია-ყვიაშია გავლილი, ან გადაკვეთილი აქვს ერთმანეთის დიამეტრი და 8 სანტიმეტრი გვერდზე არის მეორე მოხვედრილი. თუ კიდიდან კიდემდე გავზომოთ 6 სანტიმეტრი გამოდის, 8 არ გამოდის, მაგრამ თუ გარე კუთხეებიდან 8 სანტიმეტრი. როგორც ვაზნა და ჯგუფი თოფისა და ვაზნის შეთავსებითობისა არის იდეალური, რაც ცალფა ტყვია შეეხება. ეს უკვე კონკრეტულად სროლის ამბავია, კორექტირების ამბავია, ვარჯიშის ამბავია და ჩვენ აქ აქცენტს ვაკეთებთ ვაზნაზე და ვაზნა იდეალურ შედეგს დებს. და რაც კიდე ყველაზე მეტად ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი და აღსანიშნავი არის, რომ ვაზნა არ ტრიალებს ჰაერში უგზო უკლოდ. ანუ ზუსტად ჭრის ჰაერს. სწორ ტრაექტორიას ინარჩუნებს. სწორ ტრაექტორიას ინარჩუნებს ვაზნა, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის. მოკლედ, რა შეგვაქვს საქმე ახლა? იმპალა პლეუსიდან ოსკარა ისე. სლაგი, სუპერ სლაგი უფრო სწორად. კალიბრული ტყვია, ასე ვთქვათ. აი ეს გასტალომი. ძულებს ამტრევი შარიკით. გრამაჟი ახლა ამაში არ ვიცი, მაგრამ არის კალიბრული ტყვია რა. არაწერია თვითონ ვაზნა, არაწერია ეგ ინფორმაცია რამდენი გრამი. კოლოფსე შეიძლება იყოს აღსანიშნავი მოგვიყვის. რა ნახოთ ასე ზავს ახლა? ნახევარ ცილინდრიდან. ცილინდრი აღენი ამას.
Ასრი. იმ პარაპლეუსიდან ესენე ჩემი ნასრულები მოკლედ, მანძილი იგივეა. ორი გასროლა, ორ ნასრულიანი 6 სანტიმეტრიან. 6 სანტიმეტრიან. აღსანიშნავია ის, ყველა მოხვედრილი ტყვი არის შუბლით მოხვედრილი, ანუ არ არის შემობრუნებული. გვერდულად არაა მოხვედრილი. რა ძალიან მნიშვნელოვანია, რა ძალიან პირდაპირ მანიშნებელია იმისა, რომ მაღალი ხარისხის ვაზნა არის. ვაზნა, კი ბატონო, შუბლით ხდება. გარდა იმისა, ჩემი ნასრულები უკვე ჰორიზონტალურიდან გადახრები აღარაა. მარლენის შემთხვევაში ორი ტყვია გვერდზე მოხვდა. ეს ან სასხლტის დაჯაჭვების ბრალი იყო, ან თვითონ მარლენის ბრალი იყო, იმიტომ რომ შემდეგ გამოსწორდა ჩემი ვერტიკალური ტრაექტორია. Ну, ჰორიზონტზე გადახრები არა გვაქვს, ვერტიკალში გვაქვს ცოტა რგო, მაგრამ აი აქ ვესროდი, აი ამ ცენტრში ვესროდი და აი ხოხტო ორივე საერთო წრე შემოხაზოთ. ალბათ 15 სმ-ს არ გასწდება. მაყოფილი ხარ? კი, კი. მაყოფილი ხარ? მაყოფილი ვარ ძალიან თან. 50 მეტრამდე მე ვფიქრობ, რომ ნუ ესე ვიცით ხოლმე უხეში შედარებები, ლიტრა ნახევარი ან 2 ლიტრი ან ბოთლს ნებისმიერ დროს მოახვედრებ, კი მოახვედრებ ამ ტყვიას. და ნუ ეხლა ვიცით ეს რაზეც გამოიყენება და ეს ტყვია ხო კურთხელს ყوارეს რუ ამას და წეერს, ეს დიდნადირზე სანადირო და გამოდიო. ამ წერტილოვანი დიდნადირზე სრულის დროს აი ეს შედეგიც დამაკმაყოფილებელია, აი. ეს თლიანი წრე. თლიანი წრე, კი. მეა. ო ხუთივე ხუთივე ნასროლიანი. დამოკმაყოფილებელია. დამოკმაყოფილებელია, კარგია რა. ტაქტიკური სერიის ბოლიდია, ეს შედარებით მსუბუქი ტყვია არის. წესით უფრო კარგი შედეგები უნდა მოგცეს, ნაკლები 8 გრამი იქნება და ხო, დაახლოებით ეგრე იქნება CIP-ის დამღუბით არის. ესეც არის სტერლინგით, შეგასაინტერესო სტერლინგის ვაზნების ოფიციალური შემოტანი საქართველოში არის მაღაზიათი კალებრი, რომლის დახმარებითაც ვაწარმოებთ დღევანდელ ტესტირებას და შედეგს ნახავთ სულ ცოტა ხანში. მე ჩავამატებდი ჩემ სიტყვას კადრს უკვიდან, ასე რომ ვთქვათ, ეხლა ჩვენ ამ თოფიდან ვისვრით ცილინდრით. და თუ ამ ვაზნებით, ნუ წეგანდელი ის ნახეთ გაშლა რაც იყო. ამ ვაზნებით თუ გამეორდება ისეთი ანაბეჭი, რომ ანუ ტყვიამ გადაკვეთოს მეორე ტყვიის ხეული, ვიტყვით, რომ ცილინდრიც იგივენაირი ზუსტია ტყვიაში, როგორც სამჭრილიანი ჩო. თუ არა, თუ ვერ ამ ხუთიდან რომ ორი დავუშვათ ვისროლოთ ცილინდრიდან და ორი ნახევარ ჩოკიდან. კი ბატონო, მასე ვქნათ. ხო, ანუ ვისროლოთ და იდეა. კი ბატონო, მაშინ სამი მიაყოლე ახლა ცილინდრით და ორი ისე. ორი ისე ვისროლოთ. კარგი. მარლენ, ვესვრით. ნახევარ ჩოკიდან სამჭრილიანი. კი ბატონო. გასვრი. ირაკლი, შედეგი რა გვაქვს? შედეგი მოკლედ სამიზნე იყო ეს წერტილი, მანძილი 35 მეტრა. ცილინდრიდან ნასრული იყო. აი სამი ტყვია. პირველი ეს იყო, მეორე ეს და მესამე ეს. ანუ პირველი გასროლა შეუფო ახლოს მომივიდა და ესენი უკვე ჩხარე მომიწია სროლებს გაკეთება და მაგას ვაბრალებ, როგორც ამექსა. საერთო ჯამში დიდნადირზე მაინც არ არის დიდი მანძილი. კაფონტო მაინც არაა დიდი. ეს რო მაგიდიდან ან მყარი საყრდენ ამასრულა გაცილებთ უკვე და შედეგი ქნება. სტატიკური მდგომარეობის. ხო, სტატიკური მდგომარეობა ეს ახლა ხარზე მიბჯენით ვესროლე და სტომილებას მატებს, ასე ვთქვათ. მიუხედავად ამისა, თუ შედეგი მაინც არაა. მოდი ისიცა ვთქვათ, ხო, მეგობრებო, რომ სხვადასხვა შევიწროებებით იყო ნასრული. ხო, აი ეს იყო ცილინდრიდან ნასრულები სამი და ეს ორია უკვე გიორგის თხოვნით, თხოვა რომ ნახევარ ჩოკიდან ვესროლოთ და აი ეს ორი ტყვია ვესროლე ნახევარჩოკიდან, მოიხსენებათ რომ აი პირველი ნასროლი ცილინდრიდან და პირველი ნასროლი ნახევარჩოკიდან თითქმის ერთ მონძილზე მოხდა. დიდი სხვაობა არ ქონია.
Nu, factorul de tisie de ghiac, da. Bine, rame radicaluri, spau, bă, tot cozda arții grăzno bara. Mie ce mi-i dan, da, amater de echla, mero, mesul la situație, upro, anu, upro, sul, analiz, cavachete, dimara, gare da, cu rebidan, vit cu izoga, da, timasro, factorul, anu, upro, meta ce vitro, buli, nahevar, cioki, am sunt ca și traiectoria, smagla, upro, inarciune, sunt trei cilindri. Anu manzilzi au țile blat, e supro, tocat, samot, sot, cum o sumete la zera țării maximaluri. E bună brivița, ho, rog, nu o să. Voi maximaluri sa soli manzili, la țării, se rotcat, ic, tocat, tu da umizne, ho, e la o zat cu tmet metra și roac, mohuda, nu o tmet metra și ivlis da, hloi, tam corupși. Anu argava, sajetul jam și mai înțeleg. Cilindris džgupi, ki de upro maglat, da, džedeba manzilși. Mi-am asta dau amatebi, este rot. Iar la mine s-a mai văzut nero condes. S-a interesat ich nevoda, rad jugup și ecrau da mara. Metum kitraut, ci idro, jugup supro, și vitru e buliga. Aia cra mohta, aia crogorț, vitru e transpa e bulie. Ho, e supra un zimet cu ebi, o să-i nasroli, ok. O slavi, supra slavi. Acaris, cilindri nasroli, acaris, samtrilia în ciopi nasroli. Acari samtriliani ciocii nasroli, acari cilindri nasroli. Mă picro bro, gupi simci drovi scutri, da traiectorii, da ceri scutri, nu e la am și întreba și pe ei, cilindri m-au promovat la țaie, cum ar fi topi specific, din gaun tineri ca modista. Impala. Nu, ai, am hoti nasroli, da, eu ura sa șoalo manzili, mă hoti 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 sa Roga, cu câte bine vaznebis testi. Vaznebis testi, practic, chatare buliariz, da, ertai, ertai, rameșei, zlebait, ca sam vaznebzero, aris, pținvale, cargi, kada saravi vaznebi, da. Standardul ăsta, stabilul ăsta, cargi vaznebi, da, cartecic, calit cu jazda, sapantic, inahet, tuhanit, valit, rașe de gevi, mucca. Da, debiti smet, sam șem tuhoși, Georgi, da, asfule, sam șem la paragraf, mi-e verut, poșem tuhoși, da. Ei baton, uesari, subta, ai se rovi sau brot, mumpo, uebeli, uazene, via se rotcat, monadires, tu albune, basta, nu tir toba, uars, și sa bami sa tiki, eti de ori sali, mona povaricu, ca e zeimia se rotcat, achidan ga un dinare, standard eps, absolutul, acum acum filip, se uazene, bi, tu ia cartecit, dam taure bulida, rad țin ca o testet, truili sapanti, sașoală, dam truili sapanti. Absolutul, rad ci deva standarde, și virat sa șeile va ehleis, mueți unos, virat si șeile pa araper sa arnici n-au des, magram tu am zgoarze, echid cu a interesul, se ragați, am și întreba și upro parto zie bari, da, ma am și întreba și eu nu vei zaudit, cu concretul meu pironebam, unde e zebos, masra vazne via interese, da, unda mimartos, vaznebis, tweet tam zadevas, cartulat, rotuat, dar ca mult vreme, trebuie să-ți hauri, isim. Mașini mire, tu promet ce des. Tore standardulat, rats, ari, stai, ta și ori, standard, absolut, rot, o lena, ia, ce nu știu. Eu mă sătă, tu trebuie, na, hai, da. Ochah. Так. Ერთი თეფში, ერთი ვაზნა, ერთი ხელი, ერთი კაცი, ერთი თოფი. Წავიდა. Ანუ რა გააკეთე ახლა? ვაზნის ჩადებაც მოასწარი, თეფში საგდებაც მოასწარი და თან მორტყმაც მოასწარი. De bahol. Hoge umne viahlo sve rše. Nahe var tepsatski spop, haješi, da. Kauš. Wow, zan magal doneze, isru čeo mego baro minda utkva. Zanijan magal doneze. Kauš. Esegi, ramdenic.
გავარდა თეფში, იმდენი მოარტყა. კიდევ ერთხელ დადასტურდა თქვენი პროფესიონალიზმი ბატონო. შენც კარგი იყავი, შენც. რა ვატყუ ჩემი სასროლელი საერთარაფერი არ ხო. გაცხადოთ ეს როლი სულჯობია. დადი ზა თავშის მუსღოდა ჩემი სასროლელი. რამე სროლეჯერია და ფუჭი ვაზდენენ ჩაულაგო ხლა. ვერ მოვატყოს ვერაფერს. ამე ხო ბოროტი ვარ. დაი ენაცვალე, კარგი ხარ. ისეთი მსხვილი ნაჭერი მიდიოდა კიდაღა მეორე სეზონში. ესე ტრაექტორია სპორტსმენის ახლო დადგა და აქედან რო ისრო. ხო, საინტერესოა. ბავა პიტაბრი დასული ძალიან მარტივია. ხო. ბურცია და ბურცი. გამირთულეთ ახლა. არა, პირიქით, ბიჭო. იქიდან არ მოგეწოლოთ რომ მოვარდეთ, ხო? დაი. კარგი ხარ. მოკლედ დავასრულეთ დიდი ტესტირება სტერლინგის ვაზნებისა, რომელიც ოფიციალურად შემოტანეს მაღაზიათ ექსელი კალიბრი და რომ ამ ტესტირების ინიციატორიც იყო მაღაზიათ ექსელი კალიბრი. ჩვენ ყოველთვის ვზრუნავთ მომხმარებლის ინტერესებზე და მოთხოვნებზე. თუ რაიმე სხვა სახის ვიდეო მოგინდებათ, რომ დაიდოს გვერდზე, მარლენ ფეიქერშვილის გვერდზე, შეგიძლიათ რომ კომენტარებში დააწეროთ და შესაბამისად მივაქცევთ ყურადღებას და დაიდება ეს ვიდეო მოთხოვნაც, რომელზეც იქნება. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მინდა გადავხატო მაღაზიათ ექსელ კალიბრს იმ საშუალებისთვის, საშუალებაც მოგცა დღეს, რომ ჩაგვეტარებინა ესეთი დიდი ტესტი სტერლინგის ვაზნებზე. გავტესტეთ რამდენიმე თოფი და რამდენიმე სახეობის ვაზნები, შედეგები ალბათ ნახეთ ვიდეოში, ზევით ვიდეოში და მოგიწოდებთ კიდევ ერთხელ, რომ არხის განვითარებისთვის თუ დააკომენტარებთ, გამოიწერთ არხს და იმოგებროთ ჩვენთან, ბევრად წაადგება ეს საქმეს, ბევრად უფრო საინტერესო ვიდეოების დადების სტიმული მოგვეცემა. თანამშრომლოთ, იმეგობროთ ერთად და მომავალში უკეთეს ვიდეოებს შემოგთავაზებთ, თუ იქნება თქვენი მოთხოვნა.